ელიკო, დიდი მადლობა, რომ დაგვთანხმდით ინტერვიუში მონაწილეობაზე. ჩვენ დღევანდელ ინტერვიუ ძირითადად დაეთმობა კონფლიქტების ტრანსფორმაციის და მშვიდობის მშენებლობის საკითხს. თქვენ წლებია ჩართული ხართ ამ პროცესში, დიალოგის პროცესში აფხაზურ მხარესთან. რა არის თქვენი დაკვირვება, რა პერსპექტივები ჩანს, ან რა დინამიკები იყო წლების მანძილზე ამ დიალოგის პროცესში? ხომ არ გაიხსენებდით მე გარდამტეხ მოვლენებს, მაგალითად ეს 2008 წლის ომი ან რუსეთ-უკრაინის ომი, რამაც ერთგვარი ტრანსფორმაციები შეიტანა ამ დიალოგის პროცესში? მოგესალმობით და პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ მომიწყდით და ამ თემით დაინტერესდით, რადგან მიმეჩნია, რომ მნიშვნელოვანია ამ თემებზე ვისაუბროთ და ვიმსჯელოთ. თუ დავაკვირდებით, ბევრისთვის მიიჩნევა, რომ ჩვენი კონფლიქტები რაღაც ხშირად გამიგია, რომ რაღაც გაყიულ კონფლიქტს უწოდებენ, თუმცა ეს ნამდვილად არ არის და ყოველთვის გარკვეული დინამიკა არის ხოლმე. და ეს დინამიკა ბუნებრივია, იცვლება და მე ვიტყოდი, რომ როცა მათ შორის ჩვენ ვსწავლობთ 50-იან წლებიდან მოყოლებული ან ჩვენი 30 წლიან ისტორიას კონფლიქტის, დავინახავთ, რომ სხვადასხვა პერიოდში ბევრი სხვადასხვა შესაძლებლობები იყო ხოლმე. ეს დინამიკა იცვლებოდა, რეალობები იცვლებოდა, შესაბამისად ჩდებოდა ახალი გამოწვევებით და ახალი შესაძლებლობები. და ალბათ ბევრი პერიოდის დასახელება შეიძლება, როცა ესეთი მსგავსი შესაძლებლობები იყო და რა სხვადასხვა ფაქტორების გამო სამწუხაროდ დღეს გვაქვს რეალობა, რა რეალობაც გვაქვს და შეიძლება ვთქვათ, რომ ეს დინამიკა თითქოს ესეთი შორიდა რო აკვირდებით, უარესობისაკენ იცვლება, რადგან თუ იგივე 2000 წლების დასაწყისში უფრო მარტივი იყო ადამიანებს შორის კომუნიკაცია, მათ შორის ჩვენ გვახსოვს, რომ პირველი პირებიც კი ჩამოდიოდნენ თბილისში, არ მედიოდნენ სახუმში. დღეს ეს სრულიად წარმოუდგენელი გახდა თითქოს. ბუნებრივია 2008 წელმა ძალიან დიდი როლი ითამაშა, რადგან 2008 წლამდე პრინციპში ჩემი დაკვირვებით თვითონ აფხაზებსაც კი არ სჯეროდათ, რომ თუნდაც რუსეთისგან მიიღებდნენ აი ამ დამოუკიდებლობას. 2008 წლის შემდეგ სხვა რეალობა დადგა მათთვის განსაკუთრებით, ალბათ, რადგან უფრო რაღაც სხვა იმედები გაჩნდა, რომ მათი ეს რაღაც სწრაფვა იყო რეალისტური, თუმცა ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ წლების მანძილზე მაინც სურვილი დიალოგის არ გამქრალა, რადგან მგონია, რომ მეორე მხარეს ადამიანებს ესმით მნიშვნელობა იმისი, რომ იყოს დიალოგი და იყოს კომუნიკაცია მეორე მხარესთან, რადგან მშვიდობის მიღწევა შეუძლებელია თუ არ იქნება ჩვენ შორის დიალოგი და ჩვენ როცა ვსაუბრობთ შერიგებაზე, კონფლიქტის ტრანსფორმაციაზე, მნიშვნელოვანია გვესმოდეს, რომ ეს კონტაქტები, ერთმანეთის წუხილების გაგება არის უმნიშვნელოვანესი. და დღეს თქვენ უკრაინის მოვლენები ახსენეთ, მგონია, რომ უკრაინის მოვლენებმა ზოგადად ძალიან ვითარება შეცვალა და საკმაოდ რთულ რეალობაში აღმოჩნდით, თუმცა მეორე მხრივ რაღაც შესაძლებლობების ფანჯრებიც გამოაჩინა ალბათ და მნიშვნელოვანია, რომ ეს გამოვიყენოთ და ერთად დავიწყოთ ფიქრი იმის, თუ როგორ შეიძლება აი ამ რეალობას გავუმკლავდეთ. არა მხოლოდ უკრაინა, იგივე ომი რეგიონში ყარაბახის ამბებმა კიდევ ერთხელ თვალნათლივ დაგვანახა, რომ ეს ომის შიში, რომელიც ორივე საზოგადოებას აქვს კონფლიქტის მხარეს, არ არის რაღაც ეფემერული, არამედ არის საკმაოდ რეალური და იმისთვის, რომ ჩვენ ერთის მხრივ თავიდან ავირიდოთ ახალი შეერაღებული დაპირისპირება და მეორეს მხრივ შევძლოთ მშვიდობიანად რაღაცა საერთო თანაცხოვრება, მნიშვნელოვანია, რომ უფრო მეტი დისკუსია, დიალოგი და შეხების წერტილები გქონდეს ერთმანეთთან. აი სამშვიდობო პროცესში ქალების ჩართულობას ყოველთვის ხაზს უსვამენ, რომ განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს და ქალების როლი განსაკუთრებულია და მათ მნიშვნელოვანი როლის შეტანა შეუძლიათ, ან რაღაც უნიკალურ რესურსზე ლაპარაკობენ ხოლმე ქალების თვალსაზრისით. თქვენ რა ხედვა გაქვთ ამაზე, როგორც ქალს, რომელიც ამ სამშვიდობო დიალოგში და ორმხრივი დიალოგის არაერთ ფორმატში ყოფილ ხართ ჩართული აფხაზურ მხარესთან, რა გამოცდილება გაქვთ და რა დაკვირვება ქალების ჩართულობაზე? თუ შეგიძლიათ, რომ გაიხსენოთ მაგალითად რაიმე მაგალითები ქალთა ინიციატივების შესახებ, ან ქალთა სამშვიდობო იდეების შესახებ, როგორც აფხაზური, ისევე ქართული მხარისმხრივ. პრინციპში უკარავინ არ დავს, რომ ქალებს განსაკუთრებული როლი აქვს კონფლიქტის დროს და ეს არ არის იმის გამო, რომ ქალი რაღაც უფრო
მშვიდობის მყოფელია, რაღაც თეთრი მანდილი და ასე შემდეგ. ეს არის ჩემი აზრით ძალიან პრაქტიკული დაკვირვებები და გამომდინარე და მათ შორის არა მხოლოდ ჩვენს კონტექსტში ზოგადად უკვე არც აკადემიაში, არც პრაქტიკულ სივრცეში არ დაობენ, რომ ქალებს შეუძლიათ გარდამტეხი როლი შეიტანონ. თუმცა სამწუხაროდ მაინც ჩვენ დღემდე ხედავთ, რომ ქალების ჩართულობა განსაკუთრებით გადაწყვეტილების მიმღებ დონეზე არ არის იმ დონით წარმოდგენილი, როგორც ჩვენ ვისურვებთ ადამიანები, ვინც ამ სფეროში ვართ წარმოდგენილები. ჩვენს კონტექსტს რაც შეეხება, ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქალები ყოველთვის აი ამ კონფლიქტის პერიოდის მანძილზე განსაკუთრებულ როლს თამაშობდნენ, იყვნენ რაღაც ერთი მხრივ რაღაც პირველები, რომლებმაც დაიწყეს გარკვეული მოძრაობები, პირველებმა გადაწყვიტეს, რომ შეხვედრები გაეკეთებინათ ერთმანეთთან, ვიყო უამრავი ინიციატივა, მათ შორის ჩვენ გვახსენდება ალბათ იმ შვილმკვდარი დედების მოძრაობა, სადაც ისინი აქტიურად ხვდებოდნენ ერთმანეთს და ეს იყოს ალბათ ართული გადასადგმელი ნაბიჯი, თუმცა ქალებმა ეს შეძლეს. და ასევე ჩვენ თუ გადავხედავთ აი არასამთავრობო სექტორზე ჩემი გამოცდილებით, რომ გითხრათ, ძირითადად მაინც ქალები არიან, ვინც ამ სამშვიდობო რაღაც ველზე ცდილობს გარკვეული ცვლილებები მოიტანოს და მოახდინოს. როგორია თქვენი პირადი ისტორია, როგორც გალელის, რომელიც ამ სამშვიდობო პროცესებში წლების მანძილზე ჩართული ხართ და ესაუბრებით აფხაზურ მხარესაც. აი ამ თქვენმა პირადმა ისტორიამ რაიმე გავლენა ხარ მოახდინა ამ პროცესებში ჩართულობაზე და როგორი იყო თქვენი იდეოლოგია, როდესაც ამ საქმიანობას იწყებდით? მგონია, რომ გალელები განსაკუთრებით არიან დაინტერესებული იმაში, რომ რაღაცნაირად მშვიდობიანი გზები იქნას გამოცებნილი, რადგან შექმნილი ვითარებით ყველაზე მეტად ალბათ სწორედ ისინი ზარალდებიან და ეს ორივე მხარისთვის ცხადი არის და ნათელია. სამწუხაროდ იმ წლების მანძილზე ყველა ის სირთულე, რაც ამ კონფლიქტმა მოიტანა, გალელებმა საკუთარ თავზე გადაიტანეს, გამოიარეს და დღემდე გრძელდება ეს სირთულეები. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ მნიშვნელოვანია სწორედ გალელების ხმა უფრო იქნას გაგებული ორივე მხარეს. სამწუხაროდ დღემდე, მიუხედავად იმისა, რომ ხშირად სხვადასხვა მათ შორის ოფიციალურ ფორმატებზეც გალის საკითხი დგება დღის წესრიგში, ორივე მხარე ათვიცნობიერებს და საუბრობს იმ გამოწვევებზე და პრობლემებზე, რომელიც გალის მოსახლეობას აწუხებს, გონია, რომ თვითონ გალელების ხმა ნაკლებად ისმის და ნაკლებად ვიცით ჩვენ საზოგადოებამ თუ რა აწუხებს და რა პრობლემები აქვს ამ მოსახლეობას. და როცა პრობლემებზე ვსაუბრობ, არ გულისხმობ, რომ ეს პრობლემები მხოლოდ ერთი მხრიდან არის. მგონია, რომ გალის მოსახლეობის მიმართებაში შესაძლებელია უფრო ეფექტური გარკვეული პოლიტიკის გატარება და ისაც კეთდება, ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა უფრო მეტი რამის გაკეთება არის შესაძლებელი. ამიტომ მე ყოველთვის როგორც ერთი ადამიანს მიმაჩნია, რომ მნიშვნელოვანესია სწორედ აი რიგითი ადამიანების საჭიროებების ხმამაღლა გაჟღერება და გადაწყვეტილების მიმღებ პირებთან მიტანა, დიალოგის პროცესში ამ საკითხების გაჟღერება და დაყენება, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში რეალურად ალბათ შეუძლებელი იქნება, რომ ეს პრობლემები მოკვდეს. და გალის თემა ალბათ არის ის თემა, სადაც ქართველებს და აფხაზებს შეუძლიათ თანამშრომლობა ამ მოსახლეობის სასიკეთოდ და ეს შეიძლება ალბათ გახდეს რაღაც კარგი მაგალითიც იმისი, თუ როგორ მოვახერხებთ ჩვენ ერთობლივად გარკვეული საკითხების მოგვარება. და რაც ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს მართლა შეუმსუბუქებს იქ ვითარების გაუმჯობესება ძალიან ბევრ ადამიანს მძიმე ყოფას. აი, როდესაც ვსაუბრობთ ამ რეალურ საჭიროებებზე და ორივე მხარის მხრიდან ამ საჭიროებების დანახვაზე, ჩვენ გარკვეულწილად დღეს საპირისპირო ვითარება გვაქვს და ხშირად ამბობთ, რომ ეს ადგილი არის ორმხრივად გამოტოვებული და არ დანახული, როგორც აფხაზური მხრიდან, ისევე ქართული მხარის მხრიდან. რა ძირითად უფლებრივ და სოციალურ გამოწვევებს შეგვიძლია დღეს ვისაუბროთ გალში, რომელიც გვეუბნება და ადასტურებს იმას, რომ აფხაზური მხარეც არ აღიარებს ამ უფლებრივ და სოციალურ საჭიროებას და ვერც ქართული მხარე ასახავს მას თავის სამშვიდობო პოლიტიკაში? ხო, საკითხების ჩამონათვალი საკმაოდ დიდია, მე მგონი, და ჩვენ ვიცით ყველა მე საკითხები რაღაცეებზე, ხო, ბევრჯერ ვსაუბრობთ, რაღაცეებზე არ ვსაუბრობთ და ამ საკითხების ჩამონათვალი ალბათ რეალურად თუ ამ ადამიანებს
მივანდობთ, უფრო გრძელი იქნება, ვიდრე რაღაც დოზით შეერდება ხოლმე, ხო? დაწყებული შობლურენაზე განათლების მიღებით, დამთავრებული ალბათ გადაადგილების თემებით და სხვა უამრავი საკითხებით, რაც აწუხებს ამ მოსახლეობას. აქ არის ასევე სოციოეკონომიური, რა თქმა უნდა, საკითხები, რაც საკმაოდ პრობლემურია და ეს საკითხები მოითხოვს არა რაღაც ფრაგმენტულ რეაგირებებს, არამედ მოითხოვს სისტემურ მიდგომებს, სისტემურ პოლიტიკას ამ მოსახლეობის მიმართ. და ერთ-ერთი ალბათ მთავარი არის ასევე, რომ ეს საკითხი უნდა იყოს დაცლილი პოლიტიზაციისაგან, რადგან არ გახდეს რაღაც მხარეებისთვის იმ თემად, რომელიც არის ურთიერთბრალდებების თემა მხოლოდ. რადგან ეს ურთიერთბრალდებები რეალურად არ მიგვიყვანს იქამდე, რომ ეს პრობლემები რეალურად მოგვარდეს. მგონია, რომ ამ საკითხზე უფრო მეტი ორივე მხარეს მართებს, რომ უფრო მეტი ძალისხმევა და უფრო მეტი რეალურად გაგება ვით მოეკიდონ და ჩადონ ამ ყველაფერში, რადგან როგორც უკვე აღნიშნე, ეს ყველაფერი მძიმე დაისახება ადგილობრივ მოსახლეობაზე, რასაც საბოლოო ჯამში იქამდე მივყავართ, რომ ჩვენ ხედავთ თუ რომ დამდად იცლება თვითონ ეს რაიონი, ისევე როგორც პირობითად ახალგორი, აი ახალგორიზაციის პროცესი შეგვიძლია ამ ყველაფერს უწოდოთ, როცა ხედავთ, რომ თითქმის დაიცალა ხო იქაურობა და ეს საშიშროება ძალიან რეალური არის და თუ იმ პრობლემებზე და იმ გამოწვევებზე, რომელიც არის, ხო, არ გავაკეთებთ შესაბამის რეაგირებას, არ მოვახდენთ, დიდი შანსია, რომ იგივე მივიღოთ გალშიც. ხო, როდესაც ამ კრიტიკაზე საუბრობთ ხელისუფლების სამშვიდობო პოლიტიკის მიმართ, რისი გაკეთება ხედი ხელისუფლებას ეკისრება თავის პოზიტიური ვალდებულებები, მიუხედავად იმისა, რომ ისინი გალიც და ახალგორიც მაგალითად, ხო, და არის კონტროლს მიღმა ტერიტორიები. რა არის თქვენი ძირითადი კრიტიკა ხელისუფლების სამშვიდობო პოლიტიკის მიმართ კონფლიქტის რეგიონებში, ზოგადად ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით, მათ შორის გალსა და ახალგორში? ჩვენ ხომარტო, ანუ ეს ორი რეგიონი არ გვაქვს მთლიანად კონფლიქტის რეგიონებთან მიმართებაში, ადამიანის უფლებების დაცვის თვალსაზრისით რა კრიტიკა გაქვთ ხელისუფლების მიმართ? ან ზოგადად როგორ შეაფასებთ ამ სამშვიდობო პოლიტიკას? მიმეჩნია, რომ ზოგადად ჩვენი ხელისუფლება ცდილობს, რომ ამ თემებზე აქტიურად ისაუბროს და მათ შორის დააყენოს სხვადასხვა პლატფორმებზე, თუმცა ეს არ არის საკმარისი და ხშირად ადგილობრივ მოსახლეობას ჩება განცდა, რომ ეს არ არის მიმართული იმისკენ, რომ რეალურად ამ საჭიროებებზე იქნას პასუხი გაცემული. ჩვენ ალბათ უნდა ვეძებოთ გზები იმის, თუ როგორ შეიძლება ეს პრობლემები მოკვდეს და მათ შორის ძალიან თითქოს ელემენტარული არა ესეთი არა პოლიტიკური შეიძლება, თუმცა გარკვეული პრობლემები ადამიანები ყოველდღიურობაში გრძნობენ და აწყდებიან და ეს ვიღაცების თუ შეიძლება არც არის ადამიანის უფლების ეს რაღაც კაფე დარღვე, მაგრამ იმ ადამიანებისთვის არის ხოლმე, ხო? ჩვენ ხშირად საუბრობთ იგივე რაღაც გარკვეულ ფაქტებზე, რომელიც გამყოფი ხაზის გადაკვეთისას პრობლემური ხდება და ეს ადამიანები ამ ყოველფერს აწყდებიან. ეს არის საკითხები, რომლებიც ალბათ უფრო ხმამაღლა უნდა გაჟღერდეს, უფრო კმედითი ნაბიჯები უნდა იქნას გადადგმული და მხოლოდ საკითხების გაჟღერება არ არის რეალურად საკითხის მოგვარება. და მე მგონია, რომ ჩვენ რას ვუპირისპირებთ, თუ რაღაც პრობლემები არსებობს, მე მესმის, რომ ყველა საკითხის გადაწყვეტა დღეს ჩვენს ხელისუფლებას არ ხელეწიფება. ეს არის მოცემულობა, ეს არის რეალობა, თუმცა ჩვენ არა მხოლოდ საკითხების იდენტიფიცირებით და კონსტატაციით, არამედ ამაზე რეაგირებით უნდა ვიყოთ ალბათ ძირითადად დაკავებულები და ჩვენ რას ვაკეთებთ იმისთვის, რომ რაღაც ნაირად შევამსუბუქოთ არა ეს ყველაფერი. აი ეს პრაქტიკულობა მგონია, რომ ჩვენს პოლიტიკას დღეს აკლია ერთის მხრივ და მეორეს მხრივ. მთელი ეს პოლიტიკა არის, როგორც ვთქვით, უფრო ფრაგმენტული, ეს არ არის ერთად თავმოყრილი სტრატეგიული ან პოლიტიკური დოკუმენტის სახით მოცემული. თქვით იგივე ჩვენ საკითხზე მომუშავე ადამიანებმა კარგი იქნებოდა, რომ უფრო ვიცოდეთ თუ რა სტრატეგიას მივუყვებით, რა სამოქმედო გეგმა გვაქვს. ეს არის რაღაცა განზრებული პოლიტიკის ნაწილი, თუ ეს არის რაღაც კონკრეტული ნაბიჯები და ინიციატივა, რომელიც კონკრეტული პიროვნებების კეთილნების გამო ხდება და ხვალ შეიძლება აღარ გაგრძელდეს. აი ეგ არის ალბათ მნიშვნელოვანი თემები, რომლებზეც აროც ამ თემებზე საუბრობს, მნიშვნელოვანია, რომ უფრო მეტი ყურადღება გავამახვილოთ.
აი, როდესაც ვსაუბრობთ, რომ ხელისუფლების პოლიტიკა უნდა იყოს უფრო მეტად პრაქტიკული და ორიენტირებული, რომ ეს საჭიროებები რეალურად მოგვარდეს და არა მხოლოდ გაჟღერდეს მარერ ერთაშორისო პლატფორმაზე, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია. თქვენი აზრით, რამდენად არსებობს დღეს იმის რესურსი, პოლიტიკური რესურსი, რომ შედგეს ორმხრივი პირდაპირი დიალოგის ფორმატები და ორგანიზდეს აფხაზურ და სამხრეთ ოსურ მხარესთან, დე ფაქტო ადმინისტრაციებთან, სწორედ ამ პრაქტიკული საჭიროებების, ორმხრივი პრაქტიკული საჭიროებების მოგვარების მიზნით, ჩვენ არ ვსაუბრობთ მაგ მარტო ეთნიკურად ქართველების საჭიროებებზე, უნდა ვისაუბროთ ორივე მხარის საჭიროებებზე, ხო? და სწორედ ამაში მდგომარეობს ალბათ სამშვიდობო პოლიტიკის არსიც. აი ეს რესურსი, პოლიტიკური რესურსი, რამდენად ხედავთ, მათ შორის არსებულ შექმნილ გეოპოლიტიკურ ვითარებაში დღეს? ჩემი აზრით, აუცილებელია მსგავსი ფორმატების არსებობა და ძალიან სამწუხაროა, რომ დღეს მსგავსი ფორმატები არ არის სხვადასხვა მიზეზების გამო, თუმცა მე მიმაჩნია, რომ ყველა რესურსი უნდა იქნას გამოყენებული იმისთვის, რომ პირდაპირი დიალოგის ფორმატები იყოს და ეს უნდა იყოს არა მხოლოდ სამოქალაქო საზოგადოებრივ დონეზე, არამედ ოფიციალურ დონეზეც კი. მე ვერ ხედავ ერთნაირ ძალიან ბევრი მიიჩნევს, რომ აი რაღაც პირდაპირი დიალოგი შეიძლება რაღაც აღიარების კეთსა იყოს ამასე. შემდეგ მე ამ რისკებს სრულიად ვერ ვხედავ და მე მგონია, რომ ჩვენ თუ საუბრობთ კონფლიქტის ტრანსფორმაციაზე, ჩვენ თუ საუბრობთ, რომ რაღაცა შევცვალოთ, აუცილებელია, რომ ესეთი ფორმატები იყოს. და პრინციპში ესეთი ფორმატები იყო ადრე და ამას არ მიუყვანივართ ჩვენ რაღაც რომელიმე სუბიექტის აღიარებამდე. სტატუსის საკითხი შეგვიძლია რაღაც მომენტში არ იყოს ამ დიალოგის თემა, თუმცა უამრავი პრაქტიკული საკითხია, როგორც თქვენ ახსენეთ, შეგვიძლია ამ თემებით დავიწყოთ, რადგან აი დღეს ეს გაწყვეტილი კავშირები არის ძალიან რეალურად ის თემები, რომლებიც რთულად აისახება ადგილობრივ მოსახლეობაზე, მიუხედავად მათი ეთნიკურობისა. და როცა ჩვენ ვსაუბრობთ, არის თუ არა პოტენციალი, რა თქმა უნდა არის. მე მგონია, რომ ორივე მხარეს, სამივე მხარეს კონფლიქტის არიან ადამიანები, ვისაც აქვთ რესურსი, გამოცდილებაც, სურვილიც, რომ იყვნენ ჩართულები ამ პროცესში. ალბათ ამას ჭირდება პოლიტიკური ნება ყველა მხარისაგან, რომ მსგავსი პირდაპირი დიალოგი შედგეს, ეს ფორმატები იყოს და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებიც ამაში მხარს დაგვეჭერდნენ და მნიშვნელოვანია, რომ აი ამ შეხვედრებს ჰქონდეს რაღაც პრაქტიკული მათ შორის შემდეგ გამოხატულება, რომ ადამიანებმა დაინახონ, რომ ეს არ არის მხოლოდ რაღაც შეხვედრებისთვის, არამედ ამას გარკვეული პრაქტიკული ნაბიჯები მოყვება. და ჩემი აზრით, ნამდვილად დრო არის 30 წლის შემდეგ ჩვენ ვისაუბროთ და შეგვიძლია გავაკეთოთ იმისთვის, რომ რეალური ტრანსფორმაცია მივიღოთ და რაღაცნაირად წინ წავიწიოთ. ინტერვიუს დასაწყისში თქვენ ახსენეთ რუსეთ-უკრაინის ომის გავლენაც და შესაძლებლობებიც, რაც სამშვიდობო თვალსაზრისით შეიძლება მან საქართველოს კონტექსტში გააჩინოს. ხშირად ამბობენ, რომ კი ეს იყო ფანჯარა, შესაძლებლობების ფანჯარა არის საქართველოსთვის, რომ უფრო მამაღლა გააგონოს საერთაშორისო საზოგადოებას ხმა და უფრო მეტი საერთაშორისო ადვოკატირება გაწიოს იმისთვის, რომ ეს კონფლიქტები მშვიდობიანად მოგვარდეს. მეორე მხრივ, ამ ომმა ერთგვარი შიშები გააჩინა აფხაზურ და ოსურ მხარეს, რომ კონფლიქტების, შეერაღებული კონფლიქტების განახლების თვალსაზრისით და იმ შემთხვევაში, თუ კი ეს ომი გამოიწვევს რუსეთის დამარცხებას ან დასუსტებას. თქვენი აზრით, როგორ აფასებთ თქვენ პირადად ამ პოზიტიურ და ნეგატიურ გავლენებს შექმნილ გეოპოლიტიკურ ვითარებიდან გამომდინარე და რამდენად ეთანხმებით იმ მოსაზრებას, რომ ეს არის შესაძლებლობების ფანჯარა, რაც საქართველოს ხელისუფლებამ უნდა გამოიყენოს მშვიდობიანი მოგვარებისთვის? ბუნებრივია, რომ ალბეთ ბევრი საუბარი არ ჭირდება იმას, თუ რა ნეგატიური გავლენები გამოიწვიან ყველაფერმა და ალბეთ ხანგრძლივ პერსპექტივაში ჩვენ კიდევ უფრო ვიგრძნობთ აი ამ ომის ნეგატიურ გავლენებს. სამწუხაროდ ეს არის, როგორც ჩვენ ნახეთ, არა რაღაცა მოკლევადიანი პრობლემა, არამედ რაღაც დროშიც ძალიან
გაიწელა თვითონ ეს ომი და ამან მე მგონი ყველაზე ძალიან ნეგატიური გავლენა მოახდინა და ჩვენზე, როგორც ქართულ საზოგადოებაზე, ასე აფხაზურ და ოსურ საზოგადოებაზეც ემოციური დონიდან დაწყებული ყველა დონეზე მოახდინა გარკვეული გავლენა და მე მგონი რომ ბევრი რამე შეიცვალა. შეიცვალა რეალობა, რა რეალობაშიც ჩვენ ვიყავით. თუმცა ყველა დიდ ცვლილებას, რომელიც ხდება ზოგადად, ხო, გეოპოლიტიკური დიდი ცვლილებები, ჩვენ ვიცით, რომ გარკვეული ცვლილების მოტანა შეუძლია და ეს ცვლილება შეიძლება იყოს როგორც ნეგატიური, ასევე შეიძლება რაღაც კუთხით იყოს ის, რომ ჩვენ რაღაცას ნეგატიური გავლენები შევამციროთ ყოველ შემთხვევაში. და ჩვენ ვსაუბრობთ უკრაინას, უკრაინამ გამოაჩინა ბევრი პრობლემები, პრობლემური საკითხები, რა საკითხებზეც რეალურად არსებობს შესაძლებლობა, რომ დღეს მხარეები დაჯდნენ და ისაუბრონ, როგორ შეიძლება, რომ აი ეს შევასრულოთ ეს ნეგატიური გავლენები. და მე მგონია, რომ მზაობა ეს დიალოგისთვის, მზაობა ჩართულობისთვის, იგივე უფრო მეტი ჩართულობა ქართულ მხარესთან გაჩნდა ამ კონფლიქტურ რეგიონებში და ზუსტად ეს არის გამოსაყენებელი შესაძლებლობა. ჩვენ ვიცით, რომ სანქციები, რომელიც იქნა რუსეთისთვის დაკისრებული, პირდაპირი ასახვა პოვა მათ შორის ადამიანებს, ვინც ჩვენს კონფლიქტურ რეგიონებში ცხოვრობენ. ჩვენ როგორ შეგვიძლია, რომ მათ შევომსუბუქოთ დღეს ყოფა, როგორ შეიძლება ის ნეგატიური გავლენები ჩვენს კონფლიქტურ რეგიონებში ცხოვრებ ადამიანებს შევომსუბუქოთ? ეს შეიძლება იყოს ერთ-ერთი იმ საკითხთაგანი, რომელზეც დიალოგი შეიძლება და ასევე ჩვენ ხედავთ, რომ რეგიონში იცვლება რეალობა, იცვლება ვითარება და აი ამ შეცვლილ ვითარებაშიც ასევე მნიშვნელოვანი იქნება ჩვენ რა როლი და ადგილი გვექნება და როგორ მოვახერხებთ ჩვენი კონფლიქტური რეგიონების ჩართვას მათ შორის, რადგან აფხაზეთის განსაკუთრებით ახოსეც ალბათ ნაკრება და აკვარკული პოტენციალი, რომ ამ რეგიონალური პროექტების ნაწილი გახდეს. და ამით ჩვენ შევუწყობდით უფრო მეტ გახსნილობას, რადგან დღეს სამწყარო და ეს გახსნილობა ძალიან დიდი პრობლემა არის და აქ არის გარკვეული შესაძლებლობები. დარწმუნებული ვარ, რომ ადამიანებს, რომლებიც ცხოვრობენ იქ, გააქვთ სურვილი და შესაძლებლობები და უნდა გამოვიყენოთ ყველა ის შესაძლებლობა, რაც ჩვენ უფრო დაგვაახლოვებს იმასთან, რომ ეს კონფლიქტი გარდავქმნათ და გარკვეული პოზიტიური ცვლილებებს მივაღწიოთ. თქვენ რამდენად ხედავთ დღეს იმის საშიშროებას, თუ არსებობს ეგეთი საშიშროება, რომ ამ ომის შემდეგ უფრო მეტი იზოლაციური პოლიტიკისკენ წავიდეს, როგორც საერთაშორისო მიდგომები, ისევე ხელისუფლების მიდგომები კონფლიქტის რეგიონებთან მიმართებაში, არის ამის ნიშნები თუ პირიქით? მე მგონია, რომ პირიქით უნდა იყოს რეალურად. ჩვენ უკრაინის შემდეგ ალბათ ნათელია, რომ რაღაც არაღიარების პოლიტიკას რაღაც საფრთხები არ ემუქრება და დღეს ჩვენ შეგვიძლია ბევრად უფრო გახსნილები, ღიაები ვიყოთ აფხაზებთან, ოსებთან და რაც შეიძლება მაქსიმალურად შევთავაზოთ ყველანაირი შესაძლებლობები, გავხსნათ ყველა შესაძლებლობის ფანჯარა იმისთვის, რომ მოვახდინოთ მათი უფრო მეტი ჩართულობა, გავწარდოთ. იმედია ეს ასეც არის გაგებული ჩვენი ხელისუფლების მხრიდან, რადგან დღეს არანაირი საჭიროება არ არსებობს, რომ კიდე უფრო დამატებითი წნეხი იყოს ამ ადამიანებზე. და მე მგონია, რომ სწორედ დღეს, როცა ისინი მეორე მხრიდან გრძნობენ გარკვეულ წნეხს, ზეწოლას, აი ჩვენ შეგვიძლია სწორედ ალტერნატივები დავანახოთ, ალბათ ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. და ეს სწორედ ესეც უნდა იქნას გაგებული და გააზრებული და შემდეგ უკვე პოლიტიკაში ასახული. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ვერანაირ კონფლიქტის ტრანსფორმაციაზე ვერ ვისაუბრებთ. და როცა ჩვენ ვსაუბრობთ მათ შორის, თუ როგორ მოვახდინოთ შევარბილოთ რუსული გავლენები და ასე შემდეგ, ჩვენ თუ არ გვექნება ეს პირდაპირი დიალოგი, ჩვენ თუ არ გვექნება ეს გახსნილი შესაძლებლობები, ჩემთვის წარმოუდგენელია სხვანაირად როგორ შეიძლება, რომ ჩვენ ამ მიზანს მივაღწიოთ. დიდი მადლობა, ელიკო, საინტერესო საუბრისთვის. წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა.